ლაშა ნაკაიძე, სასცენო სახელი ნაკაი. ჩემი პირველი მუსიკასთან შეხება ის იწყება ცეკვით, 4 წლის ასაკიდან, ანუ პირველი რიტმი 1 2 3 4 მოდის ცეკვიდან. ტვინში გადატრიალება იწყება რამოდენიმე ჯგუფის მოსმენით, ერთ-ერთი იყო ბიორკი და ყველაზე მთავარი ელექტრონულ მუსიკასთან ჩემი სიახლოვე იწყება, სხვათა შორის ამით ბევრი ადამიანის გემოვნება შეგიძლია გაიგოთ როგორ იწყება. ვინ დავალაიქე SoundCloud-ზე სულ პირველი არის ესეთი იაპონელი ტექნო არტისტი ტაკაკი იტო. ადრე აქაც იყო ჩამოსული, ერთხელ ბასიანზეც იყო. ნუ შთაბეჭდილება შემექმნა ელექტრონულ მუსიკაზე ამ ადამიანით. უპირობოდ და უალტერნატივოდ გიგლინგი. იცი რა, ორი სხვადასხვა სფეროა. დიჯითალ შემთხვევაში სწრაფად გჭირდება მუსიკასთან შეხება და სწრაფად განახლება სეტის და ვინილი იმ შემთხვევაში თუ რავი, მუსიკის სუნი გიყვარს და გემო გიყვარს და რაღაცნაირად შეხება გიყვარს მუსიკაზე რა. სელექციისთვის მოკლედ ვინილი უალტერნატივოდ. ჩემი პატარა სანათი თეთრი სულ ვინათებ ხოლმე იმითი, იმიტომ რომ სადაც არ უნდა მივიდე, მოკლედ არსად არ მყოფნის განათება. ვერ ვუყურებ დეკებს. მეუხერხუელება ხოლმე რა, იცი? არსებობენ ადამიანები, ერთი ორი აუცილებლად ცეკვის დროს, აი ვინც აი ესე პირდაპირ მოდის შენთან, წინ გიდგება. ცუდი ტიპი არ არის, რეალურად, ანუ გულწრფელია, რაღაცა ემოცია უნდა რომ გამოხატოს, მაგრამ ანუ შენგან ითხოვს დაახლოებით იგივეს, რასაც თვითონ აკეთებს. ვითრგუნები ვერ ვიხედები ხოლმე ძალიან ხშირად რა, ანუ გეძახის რომ იყურე და მხოლოდ ჩემი იყავიო რა, ანუ აი ეგეთი ისეთი უხერხული სიტუაციები მქონია ხოლმე.